ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. Მინდა გაცნობოთ ძალიან სასიამოვნო ამბავი. შემომიერთდით. შემომიერთდით, დავიწყებ თუ რომელ ხმალს ლესავს ჩემი მეუღლე. დაგერხათ. აბა შემომიერთდით. YouTuberებო, თქვენ ცოტა მერე გადაახვიეთ. მე დაველოდები. Sanam შემომიერთდებიან მაყურებლები მარტო რომ არ ვისაუბრო ტელეფონთან. Manamde minda YouTuberებს მიმართო რა. YouTuberებო, დაუკდით, დააყენეთ ერთი ადგილი თქვენს ადგილზე, თუ რამე პრეტენზიები გაქვთ, მართლა კორექტურად მომწერეთ, თორე ყველა გადავეცი ადმინს რა. ყველა დაიბლოკებით. იცოდეთ რა, პრობლემებს შეიქმნით თქვენვე. ასე რომ დაწერეთ კორექტულად თქვენი კომენტარები. მე რომ არ გამანერვიულოთ. აბა შემომიერთდით, მეგობრებო, აქ ხართ. ეს თული ავიღე და რაღაც სხვანაირ ტუჩს მიჩენს. ზედა ტუჩი სხვანაირია. Wischön, dass du geboren bist. Aba ekhla agaravin ar mimertsdeba, tu ra khdeba. Daviqeb ra. YouTuberებს აინტერესებდათ ჩემი მეუღლე გაიქცა თუ არა ამდენი მარხვის შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ჩემი მეუღლე ხმალს ლესავს საქართველოს ტრების წინააღმდეგ. ხო და მოემზადონ საქართველოს ტრები. ჩემი მეუღლე თუ ხმალს აიღებს ხელში, მერე ნახეთ თქვენ რა მოგივათ რა. ყველას დაგხოცავთ, ყველას თავებს წაგაჭრით. დაგაჭრით თავებს. ხო ეგრია? ხო, ეგრე იქნება. შემომიერთდი, თუ რა ხდება რა დღეს, რატო გვიანა? აჰა. აი. გიორგი, შენ შემომიერთდი. მადლობა, რომ შემომიერთდი. ახლა დავიწყებ, თუ რასთან დაკავშირებით ლესავს ჩემი მეუღლე ხმალს. ინფორმაციას მოგაწვით. ესე იგი, როგორც იცით, მეგობრებო, ჩემი მეუღლე არის არასამთავრობო ორგანიზაციის კოლეგა. ანუ მუშაობს არასამთავრობო ორგანიზაციაში და იცავს საქართველოს ტერიტორიებს. მაგალითად, აკრძალულ ტერიტორიებში არ აძლევს უფლებას, რომ ესა და ის გააკეთონ. ეხლა ახალი რაღაც გავიგეთ, ძალიან ცუდი რაღაც. Ну, ამას მალე გაგიმხელთ, შემდეგ კვირას იქვე მივალთ იქ ადგილზე და იქიდან გადმოუცემთ უკვე რეპორტაჟს. და ჩემმა მეუღლემ განაცხადა, რომ ხმას ვიღებო რა. ანუ ხმალი ალესა. ხმჯერ ხმალს ლესავს. ეხლა რაც შეეხება რა ხმალს ლესავს, იცოდეთ, რომ ჩემი მეუღლე საჯაროდ გააცხადებს, ისევე როგორც საქართველოსთვის, ასევე გერმანიისთვის გააცხადებს, თუ რა ხდება საქართველოში. რა ხდება და რას აკეთებენ სახელმწიფო ორგანიზაციები და როგორ ყიდიან ჩვენს მიწებს. როგორ აფუჭებენ ჩვენს მიწებს, როგორ ყიდიან სხვა უცხოელებზე და როგორ ფუჭდება ყველაფერი და როგორ იკარგება ტერიტორიები. აი ამას ხმამაღლა გააცხადებს ჩემი მეუღლე, ისევე როგორც საქართველოს ტერიტორიისთვის, ასევე გერმანელებისთვის. დამერწმუნეთ, ჩემი მეუღლე თუ ხმას აიღებს ხელში, იმას აღარ გაუშვებს ხელიდან რა. სანამ ბოლომდე არ მიიყვან საქმეს. ძალიან ცუდი რაღაცები ხდება ჩვენს ტერიტორიებზე. ეს უკვე ამოუვიდა ჩემს მეუღლეს ხელში. აღარ სურს, რომ ჩუმად იყოს და ამიტომ იღებს ხმალს. სხვანაირად არ გამოვა. თუ შემოგვიერთდებიან ქართველები, ამას რა თქმა უნდა გავაცხადებთ, რას და როგორ, რანაირად, რატომ, რას ვაპროტესტებთ, ბავშვებიანა წავალთ და ისე. ძალიან გაგვახარებთ. ასე რომ, შემდეგ კვირას ჭაჭუნიდან რეპორტაჟს გამოუშვებ. მადლობა, დარეჯან. აქ არის ძალიან ცუდი მაფია ჩარეული, როგორც ეკლესიის, ასევე სამთავრობოსი
და ასევე საახლობლოსიც. Და იცოდეთ რა ყველამ, ეხლა ვინც მისმენთ და ვინც მიცნობთ. თუ კი არა, არაფერი თუ. გაგიცხადებთ რაშია საქმე რა. ხელს ვერაფერს ვერ დაადებთ, იცოდეთ. და საქართველოს მიწა-წყალს ინდოელებზე ვერ გამოაყენებინებთ. Da ვერ წააწმენდინებთ ინდოელებს საქართველოს მიწა-წყალს. იცოდეთ რა. Ამისათვის მე და ჩემი მეუღლე იქ დავდგებით და არაფრის უფლებას არ მოგცემთ. გესმით? კოლხელი მოდის თან. Მადლობა კოლხელი, გავაცხადებთ და წამოდით აუცილებლად ყველანი წავიდეთ, დავდგეთ და გავაცხადოთ. იმიტომ რომ დაცულ ტერიტორიებზე მეგობრებო, რომ საიდანაც არ შეიძლება იორის წყლის აღება, გადაწყვიტა სახელმწიფომ, რომ ინდოელ ვიღაცა ბიზნესმენებს მაინც დართოს უფლება. არ შეიძლება ეგრე, იმიტომ რომ ყველაფერი განადგურდება. როგორც ჭაჭუნა, ისე ყველაფერი განადგურდება. აქედან გამომდინარე, საბოლოოდ ვიღებთ ხმას რა, იმიტომ რომ ეს ყველაფერს განადგურებს ჭაჭუნაში. თუ კი ივრიდან იორს ისედაც ცოტა წყალი აქვს, თუ კი ივრიდან კიდე ინდოელი ბიზნესმენი აიღებს წყალს და თავის მოსავალს და ბიზნესს აწარმოებს, ამიტომ ყველაფერი გაგვიფუჭდება. ისევე როგორც ფლორა ფაუნა შემოსული ფოცხვერია, ხო? თუ ფოცხვერი თუ ანტილოპა, რომელია? ლეოპარდი. შემოსული ლეოპარდი, რომელიც ხო, შემოსული ლეოპარდი, რომელიც ახლა იკიდებს ფეხს აი იმ ადგილზე, ადრე იყვნენ და გადაშენდნენ, ახლა ისევ შემოდიან და აი ამ ყველაფერს დედა ეტირება, მეგობრებო რა, ამ აქციით. რომ არ გავაპროტესტოთ ეს აქცია. იცოდეთ, რაც კი ფლორა ფაუნა, ჯეირანები არიან იქ, ლეოპარდი შემოდის, მგლები არიან, არწივები არიან, მოკლედ ეს დაცული ბუნების ტერიტორია არა. ამ დაცული ბუნების ტერიტორიაზე არავის არ აქვს უფლება, რომ აქედან აიღოს და რამე ინდუსტრიული აწარმოოს რა. არ შეიძლება. აქედან გამომდინარე, ქართველები ვერ იღებენ ხმას, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩემი მეუღლის კოლეგა არის ქართველი და ის ვერ იღებს ხმას, იმიტომ რომ არ იცის როგორ ამოიღოს ხმა. და ჩემმა მეუღლემ გადაწყვიტა, რომ ეხლა უკვე გერმანელმა უნდა ამოიღოს ხმაო რა და ეგრეც იქნება რა. არაკანონიერად აკეთებენ, არაკანონიერად, თუ კანონიერად? აი, ჩემი თანამშრომლები აკეთებენ კანონიერად. როგორ წესით არის კანონიერზე, ხო? როგორ? აი, ჩემი თანამშრომლები აკეთებენ ყველაფერი კანონიერად. ხო. როგორ უნდა განცხადება უნდა მოიწერა და ყველაფერი. ხო. ა კანონიურად მიდიან, კი, კანონიურად წერენ, განცხადებას, მაგრამ ამ ქვეყანაში კანონიერად აზრი არ აქვს. ამ ქვეყანაში კანონიერად მოძრაობას აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ამდენი ხანი ეჩალიჩნენ დაწერეს განცხადებების და ეს გააკეთეს ყველაფერი კანონიურად, მაგრამ არ შვებიან, არა, არაფერს რეაქცია არ აქვს. ხო, და რეაქცია იმიტომ არ აქვს, რომ ის იქ ფულს ჭრის, ის იქ ფულს იღებს, ის იქ შავად, ასე შემდეგ და ყველა აქ სხვათაშორის ჩართულია ერთ-ერთი ეკლესიის წევრი. და იმ მეუფესაც დავასახელებ, რომელიც ჩართულია და ფრთხილად იყავით მეუფეებო, რა თქვენი მიწა-წყლის გამყიდველებო თქვენ, დედას კი არ გაგინებთ, იცი რას ვიზავ, თავებს დაგაჭრით რა. მოკლედ ერთი სიტყვით, ჩემი მეუღლე შემომიერთ და უბრალოდ მე ვუერთდები ახლა ჩემს მეუღლეს. ბიჭო, ამ უსინდისობას საზღვარი აღარ აქვს საქართველოს საზღვრებზე რა. ნებისმიერ დარგში, ნებისმიერ ადგილზე, სადაც ნებისმიერ საკითხში, ხო? ეს ეკლესია და ეს ბიზნესი პირდაპირ აი იუდეველების ხელში გეუბნებით რა, ეკლესია რა. ანადგურებენ საქართველოს მიწებს. თქვენ აზრზე არ ახართ, რას შვებიან ფულის გამო საქართველოს მიწებს რა. და ვინც არის ის ახლა უცოდინარი ხალხი, ამას ვერ ხვდება და ვინც ხვდება პროფესიონალი და მეცნიერი, ხო? ის ხმას იღებს რა. წარმოიდგინეთ ახლა ჩემი მეუღლე ვიღაცებმა რომ დამცინეს, რომ ისო რაღაც გერმანელის რატო არ გაყევი, ეს ქართველს რატო არ გაყევიო, ქართველი ჩემ ფეხებს იზავდა რა. ვერაფერს ვერ იზავდა, აჩმორებენ ქართველებს და სწორედაც იმიტომ გერმანელი არის, რომ საქართველოს ვაინც მიხედოს, გერმანელს ვერაფერს ვერ უზავენ, ვერ მოკლავენ ეგენი გერმანელს და ვერ გააჩუმებენ, იმიტომ რომ გერმანიის
მასშტაბით გავარდება ეს ხმა რა და თვითონ ჩაისვრიან ევროპაში რო უნდათ ყველაფერს იცოდეთ რომ ევროპა ყველაფერს უყურებს რა ევროპაში რო უნდათ ევროპულადაც უნდა მოიქცნენ ევროპაში ესეთი რაღაცები არ ხდება კორუფცია არ ხდება ევროპაში ესე თვალსაჩინოთ მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო Let's დაწყებულია ბრძოლა დაწყებულია ხმალაობა დაწყებულია და ვინ შემოგვიერთდებით აი კოლხელი გვიერთდება და დიდი მადლობა კიდე გავაცხადებთ როდის მივდივართ ჭაჭუნაში და როდის უნდა დავდგეთ იქ ვინ წამოხვალთ წამოხვალთ ვინ არ წამოხვალთ მაგარი არ ვიცი რა გითხრათ რა ანუ რუსთაველზე დგომას და იქ ევროპისთვის თუ რაღაც ამერიკისთვის ხმაურს და ყიჟინს საქართველოს მიწებს მართლა გვინადგურებენ რა გვინადგურებენ ხალხო გვინადგურებენ კარგავთ კარგავთ ჩვენ მიწაწყლებს იმიტომ რომ უდაბურდება იქ პესტიციდებს ის ინდოელი ვიღაცა გავრცელებს მოწამლავს თლიანად იმ ტერიტორიას და მე ამ მიწის აღდგენას ღმერთმა იცის 10000 წელი უნდა რა და ამაზე არ ვფიქრობთ ჩვენ ჩვენ რაზე ვფიქრობთ იცი ჩვენ ვფიქრობთ რომ აი ტეშპანდურა გავმართეთ რუსთაველის წინ ეში ვიცეკოდი და დროშები ვაფრიალოთ ევროპისა და იმ საქართველოს დროშები და ჩვენს მიწაწყლებს ინდოელები, არაბები, აზერები და ისინი ეპატრონებიან და ბიჭო როვლიდნენ კიდე ხო კი არ უვლიან, გვიწამლავენ ხალხო და გვიკლავენ მიწას. მიწის წარმოება სხვა კი არაფერი არ არის. ჩვენს ტერიტორიაზე აზერი, ინდოელი, არაბი რომ პროფიტს იღებს, ანუ სარგებელს იღებს, ხო? ჩვენ ქართველები რომ გავრბივართ და სხვებს ტრაქს უწმენდავთ, ხო? აი ეს უკვე არის საქართველოს სირცხვილი. სირცხვილია, ხალხო, სირცხვილი. ვიღაცები რო იძახიან, შენ გამოუჩდა ეკლესიას დედაღორი. დედაღორი, ხო, მოწინააღმდეგე დედაღორი. თქვენ დედაღორებს განახებთ მე და დედაღორი რომ დაგადგებათ თავზე, მერე ნახავთ თქვენ რა. რა ვინები დაეპატრონენ ამ საქართველოს ქართველებო გამოფხიზლდეთ რა ქართველებო ვინც დავრჩით უნდა გამოფხიზლდეთ ქართველები ვეყიდიან საქართველოს იცოდეთ რა ქართველები და ამაზე გული მტკივა მეუფეები და მღვდლები და დედაატირებული დედა ნატირები ქართველები მაგის დედაც სვატირე რა როგორ გაფუჭდით ამ ფულის გამო რა ფუფ მე წავედი ახლა გაცნობეთ რა ხდება ახალი საქართველოსი და აბა თქვენიცით რა შორს ვართ ამ თქვენგან თან ჯანმრთელობა არ მაქვს ამ სიცივეში თორემ ძალიან კარგი საქმე კარგი საქმე იქნება მეგობრებო ვინც ვერ მოდიხართ იმ რეპორტას რომ ჩავწერთ იქიდან გადააზიაროთ და ეგ იქნება რა ესეც გადააზიაროთ თუ გინდათ ანუ გადააზიაროთ ესეც საქმეა რა რომ ხმა უნდა მიწვდეს ყველას